Titkmis 17-ეული წელი ეთერში და პირველი ტელემაუწყებლობა, რომელიც 1956 წლიდან მედია სივრცეში თქვენი თანამგზავრია. Პირველი არხი 66 წლისა. Თანამედროვე საქართველოს ისტორიის ნაწილი, პირველი ტელემაუწყებელი საქართველოში წლიდან წლამდე ზრუნავს მთავარზე. Მიაწოდოს მაყურებელს ზუსტი, ობიექტური ინფორმაცია და მრავალფეროვანი პოლიტიკური შემეცნებითი თუ გასართობი ტელეპროდუქტი. Საზოგადოებრივი მაუწყებელი 2023 წელსაც არაერთ ტელეპროექტსა და სიახლეს გიმზადებთ. Მათ შორის იქნება არაერთი მეგაშოუ და უნიკალური ქართული გადაცემა. Obiectoroba balansis dacva sizuste operativuloba mtavari profesiuli standardebi da principebi romlebzec sainformatsio samsakhurit gasmdobashi da mzard reitingebshi aisakheba sakomokmedo maratoni da omis daqebis pirlive saatebshi amokmedebuli tsxeli khaze ukranis dasakhmareblat madlobis sigelebi ukranis salchosgan magalkharisgeni shemetsnebit saganmanqleblo produktsia megaproektebis da sportuli dghesastavli romalits araerti saertashoriso sportuli turniris pirdapiri transliirebis shemdeg feghurtis msoplio chempionatit dagvirguinda ეს ყველაფერი 2022 წელს იყო 2023 წელს კი საქართველოს პირველი არხი კიდევ უამრავი სიახლით ხდება მთავარი მოლოდინი ქვეყნის პირველი ტელევიზიის ახალ თანამედროვე შენობას უკავშირდება 56 წლის შემდეგ არხი ისტორიულ მისამართს ანუ კოსტავა 68-ს დიდი ალბათობით მომავალ წელს შეიცვლის მანამდე კი დაგეგმილია სატელევიზიო ბადის კიდევ უფრო გამრავალფეროვნება და საინტერესო პროექტების დაწყება მარიკა შალიკაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის როგორი იყო 2022 წელი ჩვენთვის და რას უნდა ელოდოს მაყურებელი 2023 წელს პირველი არხისგან. Პირველ რიგში ნიკა თამთა და რა თქმა უნდა მთელ საქართველოს ჩვენს მაყურებელს გილოცავთ დამდეგ 2023 წელს გისურვებთ მშვიდობას, წარმატებას, წინსვლას და ოცნებების ასრულებას და არ შემიძლია არ ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს მაყურებელს დიდი მადლობა არ გადაგიხადოთ იმ ნდობისთვის და იმ ერთგულებისთვის რომელსაც ჩვენ თქვენგან ყოველდღიურად ვგრძნობთ და ჩვენ ჩვენის მხრივ როგორც 2022 წელს ასევე 2023 წელს გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის რომ ვიყოთ ყველგან სადაც არის ახალი ამბავი ვიყოთ ობიექტურები დაბალანსებულები სანდოები და განსაკუთრებით ეპოქაში როდესაც ჟურნალისტიკა მთელ მსოფლიოში და საქართველოში საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე დგას და იკარგება ნდობა ჩვენ მადლობას გიხდით იმ ნდობისთვის რომელსაც თქვენგან გრძნობთ და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ დავრჩეთ ისეთივე ობიექტურები და ისეთივე სანდოები როგორებიც ვართ და რა თქმა უნდა ასევე ვიზრუნებთ თქვენს კარგ განწყობასა და გართობაზე ამისთვის საქართველოს პირველ არხზე არის ძალიან ბევრი პროექტი 2002 წელს კიდევ არაერთი საინტერესო გადაცემა შეემატა ჩვენს საეთერო ბადეს გაჩნდა ახალი ქართული სერიალები ახალი მუსიკალური მეგაშოუები დოკუმენტური ფილმები გადაცემები და ჩვენ რა თქმა უნდა ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის რომ ჩვენი მაყურებელი დარჩეს პირველ არხზე და დღესაც მოამბის დასრულების შემდეგ მე აუცილებლად გირჩევთ რომ დარჩეთ პირველ არხზე, რადგანაც თქვენ გელოდებათ Voices კიდევ ერთი ახალი ეპიზოდი, მანამდე კი მოდით გადავავლოთ თვალი თუ როგორი იყო 2022 წელი გამოწვევებით სავსე წელი საქართველოს პირველი არხისთვის, თუმცა ამ გამოწვევებთან ერთად აუცილებლად უნდა აღინიშნოს რომ ჩვენ არს ჰქონდა ძალიან ბევრი წარმატება და ძალიან ბევრი წარმატებული პროექტი. Მოდით ვნახოთ რეპორტაჟი. Საქართველოს პირველმა ტელევიზიამ კიდევ ერთი წარმატებული წელი დაასრულა და 2023-ს უფრო ამბიციური და გრანდიოზული გეგმებით ხვდება. ფუნიკულიორზე მთაწმინდის ანძასთან სადიქტორო სამაკეტო სტუდიის ერთ პატარა ოთახში ორი ტელეწამყვანითა და ერთი ოპერატორით დაწყებული მაუწყებლობა დღეს ორ სატელევიზიო არხს ორ რადიოსადგურსა და მრავალფეროვან ვებ პორტალს მოიცავს ყოველწლიურად იზრდება და უმჯობესდება როგორც ტექნიკური მაჩვენებლები ისე საეთერო ბადეში არსებული გადაცემებისა და პროექტების რაოდენობა მასშტაბი აღიარება და ხარისხი ციფრულ ეპოქაში როდესაც ნებისმიერი ინფორმაცია ვირუსივით ვრცელდება სატელევიზიო რეიტინგის მოპოვება კი სიზუსტისა და ობიექტურობის საპირწონე ხდება. ევროპის მაუწყებელთა კავშირის წევრი ტელევიზია პირველი არხი მუდამ რჩება იქ სადაც საქართველოა მედია სტანდარტების დამცველ და ერთგულ კომპანიად. ეპოქაში, როდესაც მთელ მსოფლიოში ჟურნალისტიკა დიდი გამოწვევების წინაშე დგას და მცირდება ნდობა, ისმის მთავარი კითხვა, რამდენად პასუხობს მედია გარემო არა მხოლოდ მაყურებლის, არამედ ზოგადად, საზოგადოების მოთხოვნებს და საჭიროებებს. პოლარიზებულ გარემოში რთული ხდება ჟურნალისტიკის პოლიტიკური აქტივიზმისგან გამიჯნვა. რეალობის ჩვენება და გამოსავლის ძიება ის მნიშვნელოვანი მიზანია, რომელიც არხმა დაისახა და ამისათვის აქტიურად თანამშრომლობს დანიის კონსტრუქციული ჟურნალისტიკის ინსტიტუტთან, რომელიც პრაქტიკაში იყენებს მიდგომას
ომებს, რომელსაც დანიის მაგალითზე უკვე ევროპის არაერთი ქვეყანა ნერგავს. Წელს არხის საინფორმაციო სამსახურის 18-მა ჟურნალისტმა გადამზადების კურსი ორჰუსის უნივერსიტეტში გაიარა. Კონსტრუქციულ პრინციპებსა და მეთოდიკაზე დაყრდნობით არხზე გაჩნდა გადაცემა კვირის მოამბე. Ამ ფორმატში ჟურნალისტები თავად არჩევენ გადაცემის თემატიკას, საავტორო რეპორტაჟებში აჩვენებენ რეალობას, გამოკვეთენ პასუხისმგებელ პირებს და პირდაპირ ეთერში მსჯელობენ პრობლემების გადაჭრის გზებზე. Კვირის მოამბე ეს არის პირველი გადაცემა, რომელიც ჩვენს ორგანიზაციაში არის დაფუძნებული სწორედ ამ პრინციპზე, რასაც კონსტრუქციული ჟურნალისტიკა ქვია. ჟურნალისტების ჩართვა, როგორც თანაწამყვანებისა ერთმანეთთან და ის განხილვა, რომელსაც ისინი მართავენ გადაცემის მიმდინარეობისას და როგორც წარმოაჩენენ საკუთარ პროდუქტს, ესეც ასე ვთქვათ, გარკვეული სახეცვლილება იყო იმისთვის, რომ თავად ეს ადამიანები იყვნენ წარმომდგენები, თავად ის ადამიანები, ვინც ქმნიან პროდუქტს, ისინი იყვნენ წარმომდგენები და ამასთან ერთად კარგად ესმოდეთ, რას წარმოადგენენ, კარგად ესმოდეთ, რისთვის აკეთებენ ამას ყველაფერს, რატომ მიაწვდიან მაყურებელს ამა თუ იმ პროდუქტს, რატომ მიაწვდიან მაყურებელს ამა თუ იმ ინფორმაციას. ჩვენ ვთვლით, რომ საზოგადოება მაუწყებლის ამოცანა იმ მოცემულობაში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, სწორედ ამაზე დგას, რომ ჩვენ მოვახერხოთ ადამიანების ინფორმირება უამრავი პერსპექტივიდან, სენსაციურობას და დაპირისპირებას, პოლარიზებას, რადიკალიზებას და უპირისპიროთ შესაძლებლობა იმისა, რომ ადამიანებს ჰქონდეთ სივრცე, პლატფორმა, სადაც შეძლებენ კონსტრუქციულად განიხილონ ესა თუ ის საკითხი. ერეკლე მეფე პირველი ომი 14 წლისამ გადაიხადა. ქართული ინტელექტუალური პროდუქტის წახალისება და მაყურებლის შემეცნება კვლავ რჩება საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტად. 2022 წელს ვასილ მაღლაფერიძის სცენარის მიხედვით რეჟისორმა ჯაბა მელქაძემ გადაიღო მხატვრულ დოკუმენტური ფილმი სახელწოდებით „მეფე ერეკლე“, რეპორტაჟი ისტორიიდან, სადაც საუბარია ერეკლე მეორეზე, როგორც პოლიტიკურ ფიგურაზე და იმ დროს არსებულ გეოპოლიტიკურ ვითარებაზე. ფილმი დოკუმენტურია და ამიტომ რაღაცნაირად ერთგვარი სიხალისე რომ მიგვენიჭებინა ამ ფილმისთვის მოგეხსენებათ, რთულია იმ აღდგენა გარემოში და ამ ფილმმა მიიღო რეპორტაჟის სახე, ანუ როგორ იქნებოდა მოთხრობილი ეს ისტორია ტელევიზიას, რომ ტელევიზია რომ ყოფილიყო 18 საუკუნის, ასე ვთქვათ, დასაწყისში. აი ეს ხერხია გამოყენებული, ამას გარკვეულწილად ყვებიან ჟურნალისტები, არის იქ რუკების აქცენტი გადატანილია ამ ფილმში ერეკლე მეფეზე, როგორც პოლიტიკურ მოღვაწეზე. აქ ნაკლებად არის ეს მისი ბრძოლების ისტორიები, რომელიც ძალიან კარგად არის, ასე ვთქვათ, გაშუქებული ქართული ისტორიოგრაფიაშიც და ფილმებშიც. და უფრო გადატანილია მის გადაწყვეტილებებზე, მის პოლიტიკურ მოღვაწეობაზე და იმ გეოპოლიტიკურ გარემოზე, რომელშიც მას უხდებოდა ცხოვრება და მთლიანად ეს ეყრდობა ქართულ და ისტორიულ წყაროებს. გამოვა მალე ეს ფილმი და ნახოთ, როგორ მიიღებს მაყურებელი, რამდენად უპასუხებს ისტორიით დაინტერესებული ადამიანების მოთხოვნილებებს. საქართველოს პირველი არხის მიზანი არა მხოლოდ მაყურებლის ინფორმირება, არამედ კარგ განწყობაზე ზრუნვა. 2022 წელს არხის ბადეში არსებულ მრავალრიცხოვან გასართობ და შემეცნებით გადაცემებს, დოკუმენტურ და მხატვრულ ფილმებს, ორი წარმატებული ქართული სერიალი დაემატა. ყველაზე პოპულარული ისრაელული კომედიის ქართული ადაპტაცია, სახელწოდებით „ოჯახი“ და ახალი ქართული დრამა „სიყვარულს მიღმა“. ეს სერიალი აღმოჩნდა ძალიან წარმატებული სერიალი და ამიტომაც ვაპირებთ გავაგრძელოთ და უკვე იანვრის თვეში ჩვენ მაყურებელს გაუბხელთ, რომ უკვე მესამე სეზონისთვის მომზადები და აუცილებლად შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტულია ქართული წარმოება, სერიალების წარმოება, კინო წარმოება და სწორედ ამიტომ მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა იყო, როდესაც კვირის მანძილზე 7 ახალი ქართული სერია გვქონდა ეთერში. ეს იყო სამი სერია „ოჯახი“ სერიალისა და 4 სერია „სიყვარულს მიღმა“. ქართულ ტელესივრცეში მსგავსი რა მართლაც აქამდე არ ყოფილა, იმიტომ რომ კვირის მანძილზე მხოლოდ მხატვრული სერიალის 7 სერია შეთავაზო მაყურებელს ნამდვილად არ არის იული საქმე, მაგრამ გვეხარია რომ ეს მოახერხეთ.
2022 წლის ბოლოს პირველ არხზე მეორე სეზონით დაბრუნდა ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ლიცენზირებული საერთაშორისო მუსიკალური პროექტის Voices ქართული ანალოგი. ევროვიზია 2023-ის წარმომადგენლის შერჩევა მრავალი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი აღნიშნული პროექტის საშუალებით მოხდება. Უკვე გამოცხადდა საბავშვო მუსიკალური კონკურსის რანინას მე-6 სეზონში მონაწილეობის მსურველთა განაცხადების მიღება. აღსანიშნავია, რომ ნოემბერში საბავშვო ევროვიზიაზე საქართველოს სარპრიზო მესამე ადგილზე გავიდა. შოუს ტრანსლაციას კი უპრეცედენტო რეიტინგი ჰქონდა. Castingi 23 წლის რანინას უკვე დაწყებულია და აქვე მინდა ვთქვა რომ 700 განაცხადია უკვე შემოსული და მე არ ვიცი ჩვენ როგორ შევძლებთ ამ 700 მსურველიდან 10 საუკეთესოს არჩევას ალბათ ძალიან გაგვიჭირდება. აქვე უნდა აღინიშნოს რომ უკვე მეორე პირველ არხზე ყველაზე რეიტინგული და ალბათ ყველაზე საინტერესო მუსიკალური მეგა შოუ Voice-ი ტარდება. აქაც იგივე მდგომარეობა იმდენად საინტერესო კონკურსანტები ყავს ლევანდელ Voice, რომ ჩვენ მენტორებთან სულ გვაქვს კომუნიკაცია და მათ ძალიან უჭირთ მათ შორის საუკეთესოს გამოვლენა. მე იმედი მაქვს, რომ ეს პროექტები მაყურებლისთვის არის როგორც საინტერესო, ასევე აზარტული. იმედი მაქვს, რომ ჩართულობა იქნება ძალიან მაღალი. 2022 წელს საქართველოს პირველმა არხმა მაყურებელს კვლავ შესთავაზა საზოგადოებრივ პოლიტიკური გადაცემები, გასართობი და შემეცნებითი პროექტები. ახალი დღე, პირადი ექიმი, დღის კოდი, ამშაბათ კვირას ბიზნეს პარტნიორი, მუამბე, მუამბე რეგიონები, დღის თემა თავისუფალი ხედვა, აქტუალური შაბათი, რეალური სივრცე, გამომძიებელი რეპორტიორი, 42 პარალელი, აკუსტიკა, გორგილაძის აუტანელი სიმსუბუქე, ფერმა, რასადროდის კაცები, მასტერ შეფი, შარკ ტენკ საქართველო, დოსიე, ჰოპლა, ტელედოკი, წიგნების თარო, მარტივი ლოგიკა, ექსპონატებით მოყოლილი საქართველოს ისტორია, მუსიკის 12 მოციქული, ჩვენი საქართველო, სკოლის მოსწავლეებისა და სტუდენტებისთვის მაუწყებლობას აგრძელებს არხი ტელესკოლა, რომელიც მაყურებელს ტელეგაკვეთილებთან ერთად საინტერესო გადაცემებსა და შემეცნებით ფილმებს სთავაზობს. 2022 წელს აქტიურად მიმდინარეობდა ტელევიზიის ახალ მისამართზე პოლიტკოვსკაიას ქუჩაზე მაუწყებლის თანამედროვე ტექნოლოგიების შესაბამისი შენობის მშენებლობა, რომელიც სრულად იქნება აღჭურვილი და ტელევიზიის გამართულად ფუნქციონირებისთვის ყველა საჭირო პირობას შექმნის. ახალ მისამართზე გადასვლა 2023 წლის ბოლოსაა დაგეგმილი. Უკვე მერვე დღეა ბოლნისის მუნიციპალიტეტში. COVID-19-ის პირობებში 2020 წლიდან საქართველოს პირველი არხი საკმაოდ ბევრი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდა. ჟურნალისტებს каранტინის პირობებში უწევდათ მუშაობა. მსოფლიო პანდემიის დასრულების შემდეგ კი მსოფლიო კიდევ ერთი მძიმე გამოწვევის წინაშე დადგა. 2022 წლის თებერვალში უკრაინაში ომი დაიწყო. იმისთვის რომ მაყურებლისთვის ომის რეალობა ეჩვენებინათ, საქართველოს პირველი არხი ჟურნალისტები საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად ფრონტის წინა ხაზზე მუშაობდნენ. Кашукების პარალელურად საზოგადოებრივი მაუწყებელი, მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ორგანიზაცია ქართულ ტელესივრცეში პირველი იყო, ვინც ევროპის მაუწყებელთა კავშირის წევრ ტელევიზიებთან ერთად ტელემარათონი მოაწყო და უკრაინელი ხალხის დასახმარებლად 700,000 ლარი შეაგროვა. 2022 წელი საკმაოდ რთული იყო ჩვენთვის. ერთი წელი ხდება 24 თებერვლიდან და შემიძლია ვთქვა, რომ კვლავ საგანგებო და განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობენ ჩვენი ჟურნალისტები. ასევე 22 წელი იყო წარმატებული ჩვენი ორგანიზაციისთვის, რადგან არაერთი საერთაშორისო აღიარება მოიპოვა პირველმა არხმა. ასევე ძალიან საამაყოა ის პროექტი, რომელსაც დანიის კონსტრუქციულ უნივერსიტეტთან და ინსტიტუტთან ვახორციელებ, თვითონ სექტორს, მათ შორის უნივერსიტეტებს გავაცარეთ ის პროგრამა, რა არის ზოგადად კონსტრუქციული ჟურნალისტიკა, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი თითეული მოქალაქისთვის. ამიტომ გონია, რომ ახლა, როდესაც ჩვენი მაყურებელიც მოამბეს უყურებს, უფრო კარგად ესმის, როგორია დაბალანსებული ობიექტური ტელევიზია და რას ნიშნავს ესე მეჩვენება იყო კონსტრუქციული და ვიტყოდი კარგი ჟურნალისტი და ამიტომ მე ჩვენ ყველა ჟურნალისტს უხდი გაწეული შრომისთვის დიდ მადლობას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ბევრი ახალი პროექტი დავიწყეთ, როგორც ტელევიზიით, რადიო შეემატა ახალი ასე ვთქვათ პროექტები და ასევე დიგიტალურ მედიაშიც გვაქვს ძალიან ბევრი სიახლე. ამიტომ ყველა რომ არ ჩამოთვალო, შევაჯამებ, რომ ის მისწრაფება, რომელიც იყო შექმნათ, შეგვექმნა და შევქმნათ ქართული
შინაარსი, მგონია რომ კარგად გამოგვდის, ასევე ვთქვით რომ ეს ყველაფერი იყოს ძალიან ხარისხიანი და ჩვენი მაყურებლის სურვილებზე, ინტერესებზე, გემოვნებაზე გათვლილი. ჩვენთვის მხოლოდ რაოდენობა არ არის მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენთვის ღირებულებასაც ასეთივე თანაზომადი წონა აქვს, თუმცა რაოდენობრივადაც გვაქვს ძალიან კარგი შედეგები, რითაც ვამაყობთ და ყველა პირველ არხელს ულოცავთ ამ ძალიან წარმატებულ წელს. Are you listening in the lane? წარმატებული 2022 წლის შემდეგ, არხი დაარსებიდან 67 წელს ახალი შემართებითა და ახალი იდეებით იწყებს. ჩვენთვის მთავარი კვლავ ჩვენი მაყურებელია. ჩვენ სიყვარულს გავა